ნავაროსთან ადრეც ხომ გიმუშავიათ. რა მოხდა? რაღაც მომენტამდე. საქმე კარგად მიდიოდა. მაგრამ მოსვლა დაგაგვიანდათ. ვეღარაფერს ვიზამდით. ახალ საქმეზე ვმუშაობ. სოფელთან ახლოს რვა გარდაცვლილი მეცნიერი იპოვეს. გაყინულები იყვნენ. აქ რა გინდა? უკვე ექვსი წელი გავიდა. რატომ მოხდა? ორივე ამბიციით რაც მოხდა. ჩემი დახმარება გჭირდებათ. ასეთი რამ ადრეც მინახავს. წლების წინ. კარგი. ეს ერთი საქმეც დავხუროთ. ჩვენი ბოლო საერთო საქმე იქნება. მოსულა. ესე იგი საქმეში ხარ. დამწვარი თვალის გაკლები, თვით დაზიანებები. სანამ გაიყინებოდნენ, უკვე მკვდრები იყვნენ. ეს რა? მოშორდი აქედან, სწრაფად. კარგად ხარ? საყვარელ ხასთან ერთად გარშემოწვია. რაღაც დეტალს ვსურთ. ვიღაცა მათთან ერთად კიდევ იყო. ადამიანებს ერთი მეორეს მეყოლებით ვკარგავთ. ეს ყველაფერი კარგად არ დასრულდება. თავში ცუდი აზრები მაქვს. ძალიან ცუდი აზრები. ეს მეცე კრევა. ალბათ ვიქრობ, რომ რთულმა პერიოდმა ჩაიარა. ჯერაც კიდე წყდება. საქმე ბოლომდე მიიყვანე. დაბრუნდა.